ესორი ნაწილი ეს იგი სიტყვა სექსუალური ორიენტაცია ამოიღოთ კანონის მიზნიდან ჩამონათვალიდან აბანდა ეთიკითხვა მინდა მედაკის ორი ვარ ადამიანი არის არასტანდარტული სექსუალური ორიენტაციის ასეც არის საუბარი სად შეიძლება იმ ადამიანმა იმუშაოს თქვენი აზრით ეხა თქვენი აზრი მაინდა კი ბატონო მე ძალიან გასაგებად გავცეთ პასუხს არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება იმუშაოს იქ სადაც ბავშვების ამაზე და მიმდინარეობს არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება იმუშაოს საჯარიმოსულების სისტემაში თავდაცვის სისტემაში ერთი წლის წინ ამერიკაში სექსუალური ორიენტაციით კითხვაზე ხო მე ხარ ეს ხო უკვე ძალიან თავდაცვით სად შეიძლება არ შეიძლება დარჩეს სადაც უნდა იმუშაოს სადაც უნდა იმუშაოს მაგალითად იყოს ტრაქტორის პირველი პარტიის წევრი შეიძლება იყოს ასეთი ადამიანი ჩვენს პარტიაში როგორც ეს ესეთები არ მოდიან. აი შეიძლება იყოს, გეკითხე. თუ მოვიდა, მიიღე და თუ აღმოსთან რომ თქვენი წევრი არის განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის გარიც ხა? მაინტერესებს ჩვენს პარტიაში არ მოდიან როგორც ეს, იმიტომ რომ ჩვენი პარტია ამ ორიენტაციის ხალხ რატომღაც მიაჩნიათ რომ მათ დისკრიმინაციაზე მუშაობ. ჩვენ არავის დისკრიმინაციის მომხრე არ ვართ. სხვადასხვა რამეა დისკრიმინაცია. მე თუ აღმოჩნდა ეს რამეს თავზე შეჭერდა ბუდიშვილთან. თავზე რომ შემოგვაჭდებიან ზოგიერთი უცერესობად რომ მიიღეთ ხოლმე გავასწორებთ. არის რა ის ეს გასწორება? მე კატეგორიულად საპარტიან შეიძლება იყო. არის ის თომათის სრულედი აღმოჩნდება შეიძლება აიჩიო. რატომ ახტე? არ გინდა მე არ წიებ ხოლმე ამის რაღაცა ცინიკურ ფორმაში გადატანას. მე პატივისებით რომ გაწყობილ ფეს მიმართა და ყველა ყოფი ადამიანის მიმართ და გულწრფელად არავინ არ მიმაჩნია რომ ეხლა ამათ რამდენიმე გამონაკლისის გარდა რომ ფილმის გულის უნდოდეს ეხლა კანონის მიღება ძალიან კარგად ვიცი რომ ეს არის რაღაცა პოლიტიკური მომენტი თავსმოხვეული მაგრამ ჩვენ ყველა ერთად ჩვენი ღირსება უნდა ვაჩვენოთ გასაგებია ყველაფერი მაგრამ ეხლა ეს ნამეთ არ მიმაჩნია რა სკოლაში რა უნდა ახლა ჰომოსექსუალს გასაგებია გადაგვეჩერო თავიდან თქვი დავიწყეთ კითხვა კითხვა როცა აღარ იყო და მერე გადავიდა პასუხებში ეხლა მუდმივ რეჟიმში კითხვა პასუხი კომიტეტის წოდებას ვერ გაუბრალ ეს შეფაჯამებელი კითხვა არ არსებობს კითხვა კითხვა აბა პასუხი აბა